ჯეროდა რომ პაეტა დატოვებდა პროექტს და Prime House-ი პატას გაგდებას გლოვობს. მე მაინც მგონია რომ სვეტას გუწრფელად რო წოდნოდა სვეტას ეს შედეგი პატას არ დასვამდა. სალომე ნიკოს ოჯახურ დრამაზე დარდო. ვიღა შეიკავეს, ვიღა გააგზავნა თვითონვე თავისი დაგებული თამაში. ქალი რა ლამაზი არის, ვისაც ღნებოდა წეგან საჭმოს რო ჭამდით. ეს იცეს რომ მე უბრალოდ არ ვიცოდი რომ ეს არის ნიკოს ცოლი. აი სიმართლე. დიმა რო იყო აუსაიდისთან ურთიერთობა მერიემ სრემლებად დაუჭირა. როგორ ქნება აქ? ჩემი მეხუთე ცოლი გახდები შენ არ ვთხარი? კი, ზუსტად ეგრე ვთხარი. სხვა და იქ არის ყავი შენ. იქიდან. ამას უნდა გაჭარო. ეხლა კაცობა ნუ მოგინდება, კაცობა ეხლა ნუ მოგინდება. შენ უნდა მასწავლო კაცობა. ადი ბიჭო და. ადი და ახლაც მითხარ. შენ მოგი ეხლა არ გამომიყვანო ბიჭო. აი, кай, кай, кай. არავისთვის არ მომითვენია, ბიჭო. კრისტი, ყველგან და ყველაფერში კოალიციას ხედავს. მე ქალი ვარ, კი, სერიოზული და ძლიერი ვარ. მეც ვიდა რომ დამიცო.